Отригаворчивать амоцам на видеоში, სადაც საქმე გვეკნება ისო პოტენციური პოტენციური ენერგიის კინეტიკურ ენერგიაში გადასვლასთან, მაგრამ მთელი პოტენციური ენერგია არ გადავა მთელ კინეტიკურ ენერგიაში, იმიტომ რომ გზად ცოტა შეიძლება შეიჭმება. და ახლა გამოვჩნდება рит. ესე იგი, squats-ku აქვს ესეთი დახრილი სიბრტყე. თქვაზე დახრილი სიბრტყე აქვს. კუთხე არის horizontal-tan 5°, ეს ცხადია არ გავცხუთ 5°, მაგრამ, ну გამოსახულება ხომ მინდა რომ მქონდეს რეალისტურად რომ დამეხატა, ციდრამო ექნებოდა. ასევე ვიცი რომ აი ეს Sarbeny Billy-კი რომ იყოს, აი ეს Sarbeny Billy-კის სიგრძე არის 500. უკეთეს ხოთი ან დავწერო, 500 მეტრი. და ვიცი რომ აქ ვიღაც ველოსიპედისტი იყებს დაშვებას უძრავი არის თავიდან და ეშვება ქვემოთ. მაინტერესებს რა იქნება მისისი ჩქარი აი აქ. როცა ბოლომდე ჩამოვა. ვიცი რომ მისი маса ველოსიპედიანად არის. 90 кг და ასევე ვიცი რომ ხახუნის ძალა და ისწორეთ ეს არის ვინც ძამს ენერგიას არის 60 ნიუტონი. კარგი ბატონო, ესე იგი ვიცი რომ აქ იქნება რაღაც პოტენციური ენერგია, ანუ ეს ნულოვანი დონე თუ მივიჩნიე, აი ეს იქნება h სიმაღლე და მაშინ აქ პოტენციური ენერგია იქნება mg, ماشي, რომელიც გადავა კინეტიკურ ენერგიაში, ხო? მაგრამ ახლა ეს mg-აში რა არის, არ ვიცი. ანუ e პოტენციური ე პოტენციური ტოლია m j ა შისან ტოლია 90 ჯერ 10 ჯერ ანუ ესე ჯ 1000 დავიღოთ ა შის მოდი აში გავორკვიოთ რა არის ანუ ციცს რომ გვაქვს სამკუთხედი სადაც ჰიპოტენუზაა 500 და კუთხე ვიცით ანუ sin 5° ტოლი არის მოპირდაპირე გვერდი ანუ აში შეფერებული ჰიპოტენუზასთან ანუ 500-თან. ესე იგი, h-ში ტოლი იქნება 500-ჯერ sin(5°)-ის. sin(5°)-ის. მოდი ნახოთ რა არის ეს. კაკულატორს გამოვიყენებ, იმდენდრო სინუსის 5°ს არ ვიცი რა არის. sin(5°)-ს უბრალოდ გამრავლებული 500-ზე. მე ახლობით 44 დავწეროთ მოდი არ გვჭირდება დიდი სიზუსტე აქ ესე იგი მიიღეთ რომ აში არის მეახლობებით 44 მეტრი საკმაოდ მაღალი არის მაგრამ ძალიანც არა პრინციპში არ მნიშვნელობა აქვს მაინც წيرة დაქანება ძალიან ხო ესე იგი ეს არის 44 მეტრი და машин აქ 44-ზე უნდა გამრავლდეს რაც მოგწエンス პრინციპში აქვე დავატევ რამდენს მოდი ეგეც დავთვალოთ 90-ი უნდა გავამრავლო 440-ზე. 39600. 39600 აა მაინს მაინს დამჭირდა ამისი გაწევა. არ აღsetShow. ესა კვერძე გავწევ ამას. 39600 ჯოული, ჰა? ესე იგი, გავარკვიე, პოტენციური ენერგია რა არის აქ. კი ბატონო. ახლა მოდი ჯერ ზოგად გამოსახულებაზე ვიფიქროთ. ანუ ვიცი რომ ხახუნის ზალა ენერგია მეთქე. ხახუნის ზალა ممრთული არის მოძრაობის საპირისპიროთ. ახლა დადებითი ممრთულებამ მარჯვნი მოაქვს ეს ველოსიპედისტის მოძრაობა მარჯვნივ არის ممრთული, ამიტომ ხახუნის ზალა რომ მის საპირისპირო დაა ممრთული, უარყოფით მუშაობას შეასრულებს, ხო? ახლა მე შეიძლება დავწერო ესეთი რაღაც, რადგან ეს უარყოფით ممრთულებას შეასრულებს. e potenciuri, ანუ უბრალოდ პოტენციური კიდე e საწقისი, ანუ ეს დაახლოებით საწقისი. ამას პლუს ა ხახუნის ტოლი უნდა იყოს e საბოლოოსი. ეხლა რატომ ეს? ანუ წესით საბოლოო არ უნდა იყოს ნაკლები ვიდრე საწقისი, იმიტომ რომ საწقისიდან გადადის საბოლოოში ენერგია, ხო? ეგრეთც იქნება, იმიტომ რომ ეს ხახუნის мир შესრულებული მუშაობა, როგორც ვთქვი, არის უარყოფითი. ამიტომ, აი, თუ მინდა შემოწმება სწორად დავწერო თუ არა, უნდა უნდა დავაკვირდე იმას, საბოლო ენერგია, როგორი გამოდის საწყისთან შედარებით. ამ შემთხვევაში, რადგან საწყისი მეტი არის შედარებით უარყოფითი მუშაობა უნდა იყოს საწყისის მხარეს, იმიტომ რომ ამ საწყის ენერგიას გამოკლებული რაღაცა, ანუ დამატებული რაღაც უარყოფითი მუშაობა, ანუ წართმეული რაღაც ენერგია მომცემს საბოლო ენერგიას. ახლა საწყისი ენერგია არის ეპოტენციური. მინუს ანუ მოდი პლუს დავწერ უბრალოდ და მე თვითონ თვითონ ახახუნის ხო რაღაც სიديدია რომელიც უარყოფითი ამიტომ დამატებული ახახუნის უდრის e კინეტიკურს მოდი ახლა ეს გავშალოთ ესე იგი ეს იქნება შემდეგი რამ e პოტენციური არის 29600 ახლა ახახუნის რა იქნება მოდი ცალკე დავწეროთ ახახუნის ტოლია მინუს 60 ანუ ახახუნის ძალა გამროულებულია એમ გადაადგილება ზრდასაც გაივლის, ანუ 500. ანუ -30000. ესე იგი, ამას -30000 ტოლი უნდა იყოს ე კინეტიკურის. ე კინეტიკურის. ანუ ე კინეტიკური გამოგვივიდა 9600 ჯოული. 9600 ჯოული. კი ბატონო. ახლა ე კინეტიკური ვიცი რომ არის 1 მეორეディ mv კვადრატი. საგი 9600 უდრის აი ამას. ახლა გორივემ ხარ რომ გავამრავლო 2-ზე, მარჯვენი ექნება. მოცჯერთან აქ დავწერო m-ი რა არის 90, ხო? 1 მეორეディ გავამრავლო 90-ზე, გავამრავლო 2 კვადრატზე, ტოლია 9600-ის ნულები გავაქროთ არ გვინდა. ახლა 2-ზე რომ გავამრავლო მარჯვენა მხარე რა იქნება? 9 ჯერ ან 900 ჯერ 2 იქნება 1800, 60 ჯერ იქნება 120, ესე 1920. ანუ ა ვ კვადრატი, ვ კვადრატი იქნება 1920 შეფარდებული 9-სთან, რაც რას მომცემს? 2-ჯერ მოთავსდება აქ. მე 12-ში ერთხელ, აი ზუსტი პასუხი არ გამოდის, ამიტომ ამით გავቆფ. 1920 გავყოფ 9-ზე. 213 მთელი რაღაც რაღაცა და აქ denn pess-ს უნდა მოვიღოთ. ესე იგი, ფესვი და პასუხიდან აქ სადღაც უნდა იყოს პასუხის სიმბოლო. არ არის, გაი ბატონო. 213-დან უბრალოდ დავწერე ესე. 14.49. Ну, მეიახლავით დავწერო 14.6. ესე იგი, 14.6 მ^3. იქნება სიჩქარე, როცა აი ახაღმოჩნდება ეს შეხეული. ცხადია, იქნება ამდენი და არ მეტი, იმიტომ რომ პოტენციური ენერგიის ნაკილი შეჭამა სწორედ ხახუნის ძალą.